ისეთი თარიღები, როგორიც არის 9 აპრილი, მაინც თავარ რაღაცას, რასაც გვასწავლის, არის ის, რომ მომავალში უნდა სწორება უნდა იყოს მომავლისკენ საზოგადოების და ალბათ დიქტატორული თუ ავტოკრატიული სისტემების რეჟიმების მთავარი მიზანი ზუსტად ის არის, რომ დაგიკარგოს უნარი წარმოიდგინო უკეთესი მომავალი და სანამ შესაძლებელი, სანამ ადამიანებს შეუძლიათ წარმოსახვა უკეთესი მომავლის, იქამდე ალბათ შესაძლებელია და ეს ბრძოლის დაწინააღმდეგობის გაწევის პოტენციალიც და ენერგიაც ალბათ აქედან მოდის, რომ ჯერ კიდევ შესაძლებელია წარმოიდგინო უკეთესი მომავალი. ისტორია კარგია, მაგრამ მაინც ჯობია ალბათ, რომ უფრო მეტი აქცენტი იყოს ხოლმე მომავალზე და ისტორია მარტო დამხმარე შეიძლება იყოს, როგორი არ უნდა იყოს მომავალი, აი აქ შეიძლება ისტორიის გამოყენება და არა იმაში, რომ წარსულით ვიცხოვროთ და წარსულის გაიდეალიზებით ვიცხოვროთ. აი ეს ალბათ ქართული ისტორიოგრაფიისთვის ცოტა სუსტი წერტილი არის და ამის ხმა მინდა და რადგან ისტორიულ თარიღს შევეხეთ დღეს.